იწყება მეორე ტაიმი, მეგობრებო, კომაგებსა და ღამურას შორის მოყვარულთა ლიგის მე-7 ტურის მატჩი. სამწუხაროდ 1-0 არის ანგარიში მარცხდებით. მიუხედავად იმისა, რომ დიდი უპირატესობა ჰქონდა გიორგი მთელი პირველი ტაიმის განმავლობაში, სამწუხაროდ ერთი შეტევა გაგვეპარა და ანგარიში არის 1-0, მაგრამ მეორე ტაიმი წინ არის. და თუ ისე გავაგზელებთ შემართებით ისე იმ მუხტით, იმედი მაქვს, რომ გამოიღებს ეს ყველაფერი შედეგს. კი ბატონო, თავარი ახურები არ ჩამოვყაროთ, იგივე მუხტი, იგივე ენერგია წამოვიდეს და გოლი აუცილებლად გავა, აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მომენტები ქონდა. უბრალოდ არ გაგვიმართლა, ვერ გავიტანეთ და მე დაუწერელი კანონი ამოქმნეთ და აქეთ გავუშვით გოლი. მაგრამ არაფერი 40 წუთი წინაა და თამაში წინაა, ასე ვთქვათ, როგორც თქვენ. იმედი მაქვს, რომ დავატრიალებთ. გოლია გასატანი აუცილებლად. ჩვენ გვახსოვს კომაგების შემოტრიალებული თამაში იყო. რამოდენიმე და იმედი გვაქვს ახლა იგივე იქნება. განახდა მოკლედ დაიწყო მეორე ტაიმი, ღამურას ფეხბურთელებმა შეიყვანეს ბურთი თამაში და ეგრევე მარცხენა ფლანგიდან უტევენ ისინი, მაგრამ ლაფაურია კარგი. და ის იწყებს ახლა თავის გუნდის შეტევას. აქ ეკა ზაგალაშვილია ბურთით თოკას გადააწოდა ვინიაშვილი იყო. იქვე თოკამ კორპუსს ჩააყენა ფრეზის ბურთი. ვერ მიიღო აქ კარგად ლაფაურმა ბურთი, მაგრამ თვითონვე კარგი პასი გააკეთა მერე ხუსლით ძარიაზე და უკვე ჯარიმა. კი ბატონო. ლავგვინიაშვილი იქვე რეზი ლაფაური ბურთით. ძალიან გადამწყვეტი თამაშია, აღნიშნეთ კიდევაც გიორგი ჩვენ. ნუ ამ გამარჯვებით ღამურა ერთპიროვნული ლიდერი გახდება. კი ბატონო. და ნამდვილად დიდი მნიშვნელობა აქვს ამ თამაშს სატურნირო მდგომარეობის წრეში. გვინიაშვილმა ჩაჭრა ბურთი, მაგრამ არ აქ თამაშგარეში იყო ალამით ამართლეს ღამურას ერთ-ერთი ფეხბურთელი. დრო ბევრია 7-დან წნარად უნდა გავაგრძელოთ ჩვენი თამაში. ტიტვინიძე 99 ნომერი ღამურასი თამაშგარე მდგომარეობაში მოხდა. აბა უფრო სისტრაფეა. საჭირო გააზრებული შეტევები. ჩვენს ნახევარზე არის ბურთი გოგინაშვილი. კარგი პასი აქეთ მაჩულია, გადმოიტანა ბეგიაშვილის გადაცემა. არა, აქ დაუვარდა. დამუკაშვილი არის, როგორც მოგახსენეთ. როგორც გუნდის კაპიტანი, ასევე მეკარე ღამურასი. მაღალი ბურთი ამოიტანა მეკარემ. აქ ღვინიაშვილია რა თქმა უნდა. აქ შეცდა ღვინიაშვილი, მაგრამ დააზღვია ეგრევე. აქ ზარია დიდხანს ელოდა ბურთს. რა დაიბრუნა. ზარია ბრძოლა. კარგად მიიწევს აქ ღამურას. ფეხბურთელი იყო ეს ყალიჩავა გახდათ. აქ კარგი პასი გამოვიდა. არ შეიძლება შეცდომით დაშვება. საფათო მდგომარეობა. გადაიტრალდა. არა ისე ვყავდა. ტიტვინიძე ცდილობდა გოლის გატანას, მაგრამ საბოლოო ჯამში განიმუხტა სიტუაცია და კბილაძე იწყებს გუნდის კონჩეტევას. აქ ვინ არის? ზარია. კარგი პასი გაკეთდა. აქ შარია უნდა იყოს, მაგრამ დაასწრო იქ ყალიჩავა. კუთხურზე. ეს კაი კუთხური მოხდა. კაი კუთხურია ეხლა ეს. აიჭრა ბურთი. აუძიაპირებდა გადაგდებას, გადაავიდა კუთხურზე და მორიგი შანსი. ხო, ბოკუჩავა იყო ეს ფეხბურთელი. კი ბატონო, რომელიც ძალიან აქტიურია. აქეთ კი და სტანდარტების შანსია, რა თქმა უნდა, გოგინაშვილი და ღვინიაშვილი მიემართებიან საჯარიმოსკენ. თავზე რეზი ლაფაური ხო ალამთან კი ბატონო. კი, რეზი მოაწვის კუთხურს მარჯვენა ფლანგიდან. აბა ვნახოთ რა. დაბალია. არა, ვერაწია აქ ბურთი. გაგვიმართლა ეხა, გაგვიმართლა. თიძე იყო ის ფეხბურთელი, რომელმაც კუთხურზე მოიგერია ბურთი. მოხდა ასე თქვა ბურთი და გადავიდა. ბატონო, მორიგი კუთხური. იმედია ეხა ცოტა მაღალი უნდა წამოვიდეს. ცოტა სწრაფი ბურთი, მაღალი და თავზე აუცილებლად ვიბრძოლებთ. ხო, იქ ორივე ცენტრალური მცველი არის საჯარიმოში, ღვინიაშვილი და გოგინაშვილი, ასევე ტანმაღალი არის შარია, ის მასაც შეუძლია თავით თამაში გაწოდება. არ მივიდა ღვინიაშვილამდე, გოგინაშვილია. მეორე! გარტყმა!
ძალიან მცირე მანძილითაც და გურთი კაც. კარგი იყო კოკა, კარგი იყო, კარგი იყო, ჰაერიდან ცდილობდა ეგრევე პარაშუტით გოლის გატანას, მაგრამ სამწუხაროდ ცოტა დააკლა. კი ბატონო. ესე უნდა გაგრძელდეს, კარგი არეზი. თავური ბრძოლები წავიდა. ვინიაშვილი. უშეცო მოაღვინიაშვილი დაუტრიალდა. წამოიღო. დაუმა უნდა იყოს. ჯარიმა. საჯვადაკ. აწიე. თამაშკარ ბაცოვო. შეიძლება გართილება ეხა. აიხნისაწეული იყო, ალამინდა მაინც დაარტყა. კი ბატონო, სწორია. ინძეს აფრთხილებენ სასტვენის შემდეგ დარტყმისთვის. კარგია. სწორი გადაწყვეტილება ნამდვილად. არაპატია ეს დარტყმა სასტვენის შემდეგ. პირველი ყვითელია, ხო თუ? პირველი ყვითელია. კი, გივი ტიტვინიძემ მიიღო პირველი ყვითელი. თი რეზი აიფუსი შემოგთავაზა, მაგრამ დაიკარგა ბუთში. უნდა ვიბრძოლოთ, არ უნდა ჩავქრეთ იგივე ენერგიით. არ არის აქ თამაშგარი, არ არის, უნდა ვიბრძოლოთ. ნუელჩანს არის. ჩარჩენილი იყო რომელიღაც მოთამაშე. ვინიაშვილი რამდენ სიბრძვის ყოჩა. კარგი იყო აქაც ვინიაშვილი, წინვალე იყო. მართეს ერთი შეხებით გადატანა იქ შარიაზე, მაგრამ კარგად თამაშობს. კარგად ჩაწერა. ის ისევ შეუძლია ბურთს მოპოვება აქ შარიას. უნდა დავაშვებინო ჩესტევა როგორღაც. და საბოლოო ჯამში მაინც ღამურას დარჩა ბურთი. იქვე უნდა მივაპრესინგოთ რა, დაიკარგოს მალევე ბურთი. რეზი ნახტომში აუძე. არის დრო ჯერ არის და ცოტა გააზრებულად, ცოტა ესე ვთქვათ, კარგად უნდა შეუტიოთ და კი, დრო არის სიჩქარეში შეცდომების დაშვება ეხა არ შეიძლება. უნდა გავაგრძელოთ შვიდად ჩვენ თამაში. მომენტები აუცილებლად იქნება. გადავხედოთ აქვე ჩვენ სათადარიგო შემატება. კი ბატონო, საინტერესოა. შეუძლია ნებისმიერ ჩვენს ფეხბურთელს გუნდის გაძლიერება. ენერგიულად. ჯოხიძე, კანკია, ქისტაური, სიხარულიძე, მასურაშვილი, სიხარულიძე, ჩერქეზია, ოსიაშვილი, ცარციძე, წერედიანი. კი, საკმაოდ ძელის კამია. რას მოიფიქრებს ბექა? თამაშგარეც იყო, აქეთ უნდა გამოიხედოს ახლა. ალამი აღმართული იყო, მაგრამ ყურადღება არ მიაქცია. მიაქცია მთავარმა არბიტრმა. ბურთი ჩვენია, რაც თავარია და გავაგრძელეთ ისევ. ზარია არის ბურთით. კარგია, ქუსლი წამოიღო, მაგრამ არ უნდა დაიკარგოს ბურთი, ვინიაშვილი. ბევრს იბძვის. კარგი პასი გამოვიდა აქ საბოლოო ჯამში კრილაძემ, სრუმოძრაობა მეორე ფეხბურთელს აუარა უკვე გვერდი მესამეს. შვენიერია უკვე პასი შვენიერია. მაგრამ პასი ცოტა ადრე შეიძლებოდა, მაგრამ შვენიერი ფინტები შემოგთავაზა ეხა სამ შეიძლებოდა აქაც ყვითლის მიცემა, მაგრამ ალბათ ნუ აქ საკმაოდ ტექნიკურია კრილაძე, როგორც ჩანს. აქ ფიქრობდი რა გააკეთონ კი საჯარიმოში, მაგრამ უფრო გუნდურობა არის ახლა საჭირო. არ ჩაწოდა საჯარიმოში, ძალიან დარტყმა, ძალიან არაზუსტი. არცენათი და არტყა, ეს მისი ძლიერი მხარი არა, როგორც ვიცით და საკმაოდ გაზასტა. მალე უნდა შემოვიდეს ბურთი თამაში, რომ დრო არ გავიდეს, ტყუილად არ დაიკარგოს დრო. კი ბატონო. გამოიწყო შეტევა ღამურამ საკუთარი ნახევრიდან. კი, აქ შეიძლებოდა. კინაღამ ჩაჭრა კრილაძემ გადაცემა. ლავთოკა ღვინიაშვილი. ბერიძის მიმართულებით. კრილაძე დაარტყა კარის მიმართულებით, მაგრამ ძალიან სუსტი გამოვიდა, იმიტომ რომ შორი იყო და ყარადო ერთს იდგა. მეკარე დაწვა იქ. ცოტა დროს მოიპარავს. ხელით ცდილობს არა, ამოარტყავს. შეიძლება ბრძოლა, შეიძლება ცუდად აიტანა და გვასწრეს. იტვინიძე იყო კარგი, ისევ ის იყო გადატანა მარცხენა ფლანგზე. მარცხენა ფლანგზე ძალიან სწრაფი ბიჭი ყავთ. ჩაწოდება საჯარიმოში. აქ უნდა შევაჭროთ. ასი გაკეთდა. დაუფაროთ. დარტყმა და ანკველაშვილი იყო წინვალე მეგობრებო. შვენიერი იყო აქ ჯოხიძე. ისევ ერთი დარტყმა. მესამე დარტყმა ამ მცირე მონაკვეთში და ჯოხიძემ. კი, შეიმაგრა, კი ბატონო. ჯოხიძე არის გამომჩამე. შეიძლება გაკეთებულა ამასობაში, ფანკოლაშვილის მაგივრად ჯოხიძეა გამოსული და წინვალე სევით შემოგთავაზა უკვე. კი ბატონო. ოჩახ თამაშგარე. აშკარა თამაშგარე ჩარჩენილი იყო. მალევე გაათამაშა ბეგიაშვილმა. კოკას აქვს ბურთი, კარგია. მიცა იქვე, მაგრამ ნელი იყო ეს პასი და ჩაუჭრეს მალევე. ცოტა
იგივე მუხტით უნდა გავაგრძელოთ რაც პირველ ტაიმში. აი ძალიან უნდა იყოს კიბა ვარდნით წაართო ბურთი. წავიდა, შეუძლია მარცხენა ფლანგი. შვენიერი მივიდა მაინც პილაძეს ბურთი. იქვე რეზი. ლაფაური. მალევე პასია საჭირო. ძალიან უნდა იყოს. კი ბატონო, ძალიან უნდა იყოს. კუნთი გაეჭიმა როგორც ჩანს აქ რეზის. კი ძალიან კივა ახლა ეს და ცუდად ადგა მე მგონი ფეხი ლევან. დასაფასებელია რომ პირველი მეტოქე გუნდის მეტოქი კი. ოჩა კარგია. იმედია კარგადაა რეზი. ეს ეს ხი გახსათ ეს ნახოთ რა იქნება იგით იმედია გააგზელებს აქ ლაფაური არა ისეთ არა ცვლილება მოითხოვა და იქაც კი ბექანოზადეს ანიშნა ლაფაურმა რომ ვეღარ გააგზელებს კი ბატონო და იქ ბექამ დაუძახა ბესოს დაუძახა კი ბატონო და შეცვლა იქნება ცარციძე ემზადება ახლა შემოსასვლელად აქ ცვლილება გახორციელდა ბესი ცარციძე შემოვიდა რეზი ლაფაურის ნაცვლად რეზის კარგად აქტიურობდა რეზი ბრძოლობდა დაუფასოთ ეს ყველაფერი აბა ნახოთ ჩაწოდება საჯარიმოში ჩაწოდება თაკობა არა აქ თამაშგარე დააფიქსირა ბერიძე იყო ხო თამაშგარეში ვენიაშვილის სტილობდა ვენიაშვილის დაეთხმის შემდეგ ბერიძეს თამაშგარეში მივიდა ბურთი აქ მეკარენ დაზიანება მიიღო არა ეს ფაჩულია ბოლა კი ბატონო ცუდად შე თოკა მორიგი ბურთი მოიგო თავით კი არა ვენიაშვილი ყოველთვის საფათოა ასე ვთქვათ საჯარიმოში მეკარე იქ კივილის განისთვის აშკარად ცუდი შეჯახება იყო მისთვის და ცირე პაუზის შემდეგ განახლება მასში შეგახსენებთ კომაგების რიგების ჯერჯერობით ორი ცვლილება არის ფანქველაშვილის მაგივრად ჯოხიძე გამოვიდა და იძულების ცვლილება იყო ერთი ლაფაურის მაგივრად გოგინაშვილი უნდა იყოს აქ არ უნდა გაატაროს ორი ერთზე არიან მეკარე დარტყმა ისევ ჯოხიძე იმალე იყო და ისევ ჯოხიძე ვერ რამდენი სევი გააკეთა ნაცვალე კარგი მომენტი ქონდა ჯოხიძეს აქ საჯარიმოშია აქედან უნდა გამოვიტაროთ ბურთი გააგრძელოთ თამაში მაგრამ სასტანის მერე იყო დარტყმა ეს აღარ არის საფათო იქ ორი ერთზე გავიდნენ ლევან ორი ერთზე გავიდნენ პირველ მომენტში და კარგია რომ გადავჭით ნიკოლოზ ჯოხიძემ ეხა ბოლო ერთ წუთში ჩაიდინა სასწაული კი აი აშკარა გოლისგან იხსნა კომაგების გუნდი მაგრამ ესე ადვილად არ უნდა შევატაროთ მომენტი ესე ადვილად არ უნდა შევაქნევინოთ ცვლილება სიტყვა მორიგიზაძე როგორც ჩანს თორღვა ქისტაური შემოვა მოედანზე კი ბატონო გოგინაშვილი ტოვებს ვარსები გოგინაშვილი გადის კი გოგინაშვილი გადადის ახლა მოედანიდან და შემოდის თორღვა ქისტაური რომელიც დადგება იგივე პოზიციაზე ტაქტიკურად არაფერი იცვლება ცველის მაგვირად უკანამცველის მაგვირად გამოვიდა ის უკანამცველი ქისტაური აბა შარია ცენტრიდან მიიწევს იქ ზარიას დაუტოვა ბურთი მარჯვენა ფლანგიდან კარგი პასი აქ შარია უნდა იყოს ბურთთან პირველი ჩაწოდება ბურთი მაგრამ კუთხური კარგია არა დარტყმა კარიდან არის საბოლოო ჯამში როგორც ჩანს მე მომეჩვენა რომ კუთხური იყო როგორც ჩანს ბოლოს შარიას მოხდა ბურთი სამწუხაროა კუთხური კარგი იქნებოდა ხო კი ბატონო დეთანხმები ნამდვილად ხო აქ ცვლილებებია უკვე კიდევ გამურას რიგებში სამი ცვლილება არის გამოყენებული კომაგების მხრიდან უკვე ახლახან შემოვიდა ქისტაური
კი. ხო, ჯოხიძეა შემოსული. და ასევე ბესო ცარციძე, როგორც ვიცით, რეზო ლაფაურის კი. ლაფაურმა აზიანება მიიღო. კი ბატონო. აქ გადის 15 ნომერი. მოვინდომოთ, რომ ეს თამაში არაფრის დიდებით არ უნდა გოლი უნდა შევაგდოთ აუცილებლად. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი თამაში არის. მაგრამ დაცვასაც უნდა მივხედოთ, რომ აი ჯოხიძე რო არა, ნამდვილად მეორე გოლს გაიტანდა უკვე მოწინააღმდეგე. ჯოხიძემ ნამდვილი გმირობა ჩაიგდო. და მაგასაც ყურადღება უნდა მივაქციოთ, რომ წინ და უკანაც კარგად უნდა აქ 1-1 აი თან არის 1-1-ზე. გვინიაში ფეხბურთელი 100 არ არის. აი 2-0 არიში. აი შუბიტიძე არის ეს ვინც ვარდნაში შეძლო. იქ გვინიაშვილთან 1-1-ზე დარჩა. ხო, ეს 11 ნომერი სისტრაფეზე. შევიდა საჯანიმოში და ფურწუმია ეს. ძალიან მაგარი პასი გააკეთა იქ, რა ვიცი რა. ყველა დათმასველოდით ალბათ, მაგრამ პასი გააკეთა ცარია კარში მიცა პასი. და ვარდნით შეგვიაგდეს. ძალიან სამწუხაროა. აი, იცი რა არის? მოკლედ რაღაცა პირველ ტაიმში ქონა ძალიან დიდი უპირატესობა და აი ამის მერე რომ ესე ადვილად თმობ თამაშს, ეს არის ძალიან სამწუხარო. არა, ჯერ ახლა კიდევ დრო არის 2 გოლის გასატანადაც არის დრო და 3 გოლის გასატანადაც. უბრალოდ განწყობა და ემოციები რა. ყურები არ უნდა ჩამოყაროთ. ახლა ძალიან ვაჯობეთ პირველ ტაიმში. ცენტრში უშეღავათო ბრძოლა არის. საბოლოო ჯამში ძალიან მოიპოვა ბურთი. არა, მიდით ბიჭებო, არაფერია ჯერ დაკარგული. არა, უნდა გავაგზავნოთ კი რა. უნდა შეუტიოთ დავა გოლი, უნდა შეუტიოთ რა. ასე გაკეთა კბილაძე. აი მომენტია კბილაძეს. უნდა აიღოს ახლა თავის თავზე თამაში. კბილაძემ შედის საჯარიმოში. დილოს დაამწავოს. ჭიდროდ ეთამაშება ძალიან. ბოლო დაინიშნა, ერთ სამჯერ მიარტყეს ფეხებში. ცველი კი ბატონო. კიდე სან გადავიდა და იქ დაჯარიმდნენ. თორღვაქის და თოკაღვინიაშვილი. საჯარიმოსკენ მიემართებიან, უკან დარჩა საკალაშვილი, მხოლოდ ზარია მისი ნომა. არის შანსი სტანდარტულები რა თქმა უნდა და უნდა გამოვიყენოთ მაქსიმალურად ეს სტანდარტები. კაი ჩაწოდება საჭირო რა. ახლა მალე შევამციოთ ანგარიში მე უკვე განწყობას დაბრუნდება. 6 ზუკა კბილაძე. 6 მოთამაშე ყავს საჯარიმოში მოწინააღმდეგის. კი ბატონო. აბა ნახოთ რა გამოვა. იმედი მაქვს რომ კარგად დასრულდება ეს ჩაწოდება. კოკაზე გათამაშებას ცდილობდნენ. დაბალი პასი გააკეთა ბაჩულიაზე, მაგრამ მიუხდნენ ამას ამურას ფეხბურთელები. ზაკალაშვილი აქ ბოლო კაცის პოზიციაზე, ასე ვთქვათ, ჯოხიძე ერთ შეხებით კარგი ამოტანა, ბერიძემ უნდა იბრძოლოს. აბა აქეთ ვინ არის? ბეგიაშვილი. აქვე უნდა შევაწუხოთ, რომ ბურთი დაკარგონ რა. აიწიეთ ბიჭო, რა გჭირთო? ადი მაღლა. აქტიური პრესინგია საჭირო, რომ აქვე მოვიპოვოთ. უჯალიმოთ? არაფერი. არის ძალიან. ბატონო ზარიამ დაიხია ეს ცირე პაუზები უკვე გამურას კი აწყობს, ასე ვთქვათ. ნამდვილად ლევან, ნამდვილად. ყოველი შეჩერება არის მათთვის ორმაგად სასარგებლო. ამიტომ შეუნა ვეცადოთ რომ აქ უნდა იბრძოლოს თორემ აი აქ უკვე წურწუმიასთან ორცა ბრძოლაში დაჯა ფისტაური გამოვიდა გამარჯვებული კი სისტრაფეში კი კარი ბრძოლა მიმდიოდა საკმაოდ ჯანიანი არის ფისტაურის და არაფერი არ დაუთმე ხა თავის მეტოქეს აბა წამოვიდა ღვინიაშვილი დაფაცოთა ბიჭო საკალაშვილი წინ არის ახლა თამაში საჭირო კაი პასი აქ რეგიაშვილი შეუულია ყურადღები მარტო მიდის ახლა სამკაჩი 8 ნომერი მაგრამ დაკარგა ესეც მოსალოდნელი შეცვლაზე შემოსული გოგოლაური იყო 8 ნომერი რომელიც ბესო ასევე შეცვლაზე შემოსული ახლა ბესო ამწავებს სიტუაციას ცდილობს იქიდან კარგი იყო კარგი აქ სარციძე და საბოლოოში ძალიან ცუდად გაფეხი 13 ნომერმა 13 ნომერი კი ბატონო ბოკუჩაურის ბესოსთან ბრძოლაში არ შესულა როგორც დავინახეთ აი ეტყობა ცუდად გაფეხი როგორ ჩანს ნუ ეხა ლოგიკურია რომ ყველანაირად ესწება ღამურა რომ ნებისმიერ სიტუაციაში დრო გაიყვანოს
ნებისმიერი წამიწუთი არის ძალიან მნიშვნელოვანი მათთვის და იქიდან ფლანგიდან აუტიდან საჯარიმოსკენ წამოვიდა ბურთი, მაგრამ არასწორი დააფიქსირეს. ხო. კი, როგორც ანიშნებს, კი, არასწორი აუტი იყო, როგორც ანიშნებს, თავზე არ გადმოატარა კარგად ბურთი და ერთი მუხტია მართლა საჭირო. ეხა ასევეც ორი ცვლილება მზადდება კომაგების რიგებში, გიორგი ჩერქეზია და ზურას ხაროლიძე შემოვიდნენ და მოედნიდან გავიდა. ძველი გვარდია ერთვება შეტევაში, ასე ვთქვათ. ლევან ბერიძე და ბექა ზაკალაშვილი და შემოვიდნენ. კომაგების ძველი გვარდია. კი ბატონო. ხაროლიძე და ჩერქეზია შესაბამისად 9 და 10 ნომერი. კი. რა ვნახოთ. იქვე აწუხებს ჩერქეზია, შემოსვლა მალევე. მოგლეთ ერთი გოლი და მუხტი ყველაფერს შეცვლიდა ეხა ამ მომენტში. ბესოს ვილოს იქიდან ფლანგზე უპირატესობის შექმნას და კაცის მოტყუებას, მაგრამ არ გამოუვიდა. მოდის ღამურა შეტევაში გააკეთეს პასი მარცხენა ფლანგზე. აქედან 11 ნომერი შერბის 2-2-ზე არიან, აი რა უპირატესობა შექმნეს. გააკეთა პასი. კარგია თოკა, თავით. ბურთი და ჯარიმა. სარია იყო, რომელზეც თამაშის წესები დაირღვა. კი. სწრაფად თამაშია, საჭირო უკვე. ამოვიტანეთ ბურთი კოკას მიმართულებით. კარგია კოკაზე დაჯანიმდნენ. გაკეთა. გამალებული ითხოვდა ბურთს, მაგრამ არ მივიდა. ლაუ ბეგიაშვილი წარიაზე ათამაშებენ ბურთს, კარგია. აქეთ ფლანგზე ზურა სიხარულიძეს მიმართულებით. კარგად ჩამოიღო ბურთი სიხარულიძე. შევიდა იქ ცენტრისკენ, პასი აქ ხელზე ითამაშა. ხელით ითამაშა. ძალიან სახიფათო ჯარიმა. სიხარულიძე და აქ მე მგონი ყვითელი ბარათით შეიძლება რომ მიიღოს, იმიტომ რომ საკმაოდ სახიფათო შეტევა ხელით ჩაიშალა ფაქტია. მაგრამ ნახოთ რა იქნება. ჯარიმა ძალიან სახიფათოა ჩვენთვის. მოწინავე გუნდისთვის ბოდიში. უნდა შევასრულოთ ეს ჯარიმა კარგად. ხელოვნება დავიჯვანო. ახტება. იქ რაღაცა ბევრი ადამიანია. ბევრი მოთამაშეა. კომაგების ტრიბუნალზე მოსული ადამიანები, კომაგები ისევ გააქტიურდნენ, როგორც ხედავთ. საკმაოდ სახიფათო ჯარიმა არის. მოთამაშეებს. აქ ჯარიმა არის ძალიან სახიფათო. ძალიან სახიფათო. ლუკა კბილაძე იმზადება ისევ დასარტყმელად. ჯაკ შეიძლება კარგად არც გამოჩნდეს უკვე კიროს დარტყმა. გადაცა. კომაგები. ზურა სიხარულიძემ რო არ დაარტყა, ისე გამიკვირდა მას. საკმაოდ კაი დარტყმა აქვს და ბევრი ჯარიმაც აქვს გატანილი. ჩავშალოთ თამაში. არტივად სამიტეტი. ნაუტოუში აი თამაშდება. არცხენა ფლანგიდან შეტევა მორიგი ამურასი, ღვინიაშვილი იყო. არგი ისევ, მაგრამ საბოლოო ჯამში აუტი. მენოზე და ძროხება გეცვათ. გამოდა და წაფია მაგრამ. მეორე ტაიმის დაწყებიდან გავიდა 23 წუთი ლევან. ნუ დრო არის საკმაოდ. ნუ დაახლოებით 20-25 წუთი. 23 წუთია გასული ლევან. რაღაცას დაამატებს სავარაუდოდ კობაჯაჭვა. კი, შეჭერებები იყო ნამდვილად. კიდე იქნება თამაშის ბოლომდე.
ნუ მოკლედ ბურთი ჩვენია. ჯოხიძე აიღო ხელში და იქვე გაუგრა თოკას. თოკამ უნდა მოტრიალდეს დროულად კი ბატონო წაიღო ბურთი. აი ერთი კარგი გააზრებული შეტევა გვინდა რა. მათე ცდილობდა. არა დაკარგა აქ შარია. და ახტება. თამაშგარი აწიათ. თამაშგარი აგვიწიეს ჩვენიერი ბურთი ჩვენია. ზარია იწევს მორიგ შეტევას. უმისამართო გადაცემა არავინ არ იყო იქ ჩვენი. მორიგი ცვლილებები. ხო რა თქმა უნდა გამოიყენებენ ახლა გამონას ხელმძღვანელობა და თქვენელი ასე ვთქვათ ცვლილებებს ეს დროის გაყვანისთვისაც კარგი საშუალებაა. იქვე უნდა შევაწუხოთ ახლა მოწინააღმდეგე და დავიბრუნოთ ხოლმე ბურთი. მარტივად თოკაღვინიაშვილი უშესტომოა თავით. ჩერქეზია სოდნაო წინ გაეცა ახლა ბურთი თორე ძალიან მაგარ მომენტს ქონდა. ნუ მეკარე ახლა არ ცდილობს, არ ჩქარობს. შეიყვანა ბოლო. ღვინიაშვილი იბრძოლებს და იგებს კიდევაც ამ ბრძოლას. კარგია ღვინიაშვილი თვითონ უნდა წავიდეს არა კვილაძე არის. და შეცვალოს კი ბატონო. მათე შარია. ასი აკვინარის. ჩერქეზია იყო, მაგრამ რა ხდება? ხელზე მოხდა ჩერქეზიას. ფეხი აუძდა, აუსრიალდა და შემთხვევით მოხდა ხელზე. ნახოთ მათე კი ბატონო თავით მოიგო. ზარია შესანიშნავია. არტეს ბურთი აქ 3-3-ზე წავიდა შეტევა მათე ჩავიდა. საფათო შეტევა ღამურასი. არის თამაშგარია კი ბატონო. თამაშგარეშია. კარგია ამ მომენტში გადავჭით. 3-3-ზე მოდიოდა საკმაოდ საფათო შეტევა და თამაშგარე მას. ერთი გოლი და მე აი მუხტი მოვა რა დარწმუნებული ვარ ის მუხტიო. კი ბატონო ლევან კი ბატონო დრო არის არჩენილი და თავი გაწიე თორე ბანაცკა. ეგიაშვილი აუტიდან იქვე ზარიას გადააწოდა ბურთი. რამ არის? არა მარტივად თამაშია საჭირო აქ არაფერი აქ იქნება არ არის. საჭირო ღვინიაშვილი კლავ არაფერი არისო. ესე თვის ზოლა იყო კი და так ერთ-ერთი ღამურას მოთამაშე არის კონთი გაეჭიმა როგორც ჩანს. ეს ჭედლიძე გახლავს თორნიკე 59 ნომერი. რა თქმა უნდა ეხა არ იჩქარებს ამოდგომას. რა თქმა უნდა პაუზები ახლა ხელს აძლევს ამას. კომფორტული ანგარიშთა არიან წინ მასულები. ამოდგა ბოლო. გახსენეთ წინაზე რომ ამ გამარჯვებით პირველზე გადადიან ღამურას ფეხბურთელები. ხოლო რაც შეეხება კომაგებს 15 ქულა დაგვრჩება სამწუხაროდ. 5 მოგება გვაქვს და ეს იქნება მეორე მარცხი სამწუხაროდ. ჯერ ყველაფერი წინ არის და არ მინდა მოვლენებს გავუსწროთ. დიდი იმედი მაქვს რომ კი იმედი არა დატრიალდება. კი მაღალი პასი. აბა, ცარცზე უნდა იბრძოლოს. კარგი აქ შემოატრიალა ცარცზე, მაგრამ აქ ხელიც იყო, როგორც დავინახე ხელიც იყო. მაგრამ არაფერი საჭრა კვილაძემ ბურთი. ყველა ითხო, ყველა არაფერი. ისევ კვილაძე. კარი საკმაოდ ყვითელი, უმალოვე ყვითელი ამოიღო. აქ უკვე მორიგი ყვითელი, მაგრამ ასევე დასაწყვილი და საფათო ჯარიმაა. ხო, ნუ სტანდარტები ცოტა შორია. კი. მაგრამ აი ჩერქეზია ემზადება ახლა მემარცხენე არის როგორც მოგიხსენება ჩერქეზია და მისთვის კარგი პოზიცია და ვნახოთ. მე ვფიქრობ რომ კлау კარში დარტყმას ვიხილავთ. ხო, ნუ დავისთავად. დაისწორა ჩერქეზიამ გამოეცალა ყველა და ნახოთ გიორგი რას იზავს. ნუ ატარა გამორბენი. უნდა კაი დარტყმა ჩერქეზიას და ნახოთ რას მოიწევს, ნახოთ. აბა, დარტყმა!
კარგად დაუშვა. ისევ არასუსტი სამწუხაროდ. ჯარიმა რამდენად 3-4 შევასრულეთ გონი დღეს და მეორე ტაიმში მithumetes. კარში მგონი ვერც ერთ ვერ მოვარტყით. კარში ვერ. ჯარიმიდან კარში არ დაგუყავს. ნუ ეხა მოთამაშე ამოიტანს წინ ბურთს. აქ რა სამწუხაროა გიორგი, როგორი მომენტები ქონა პირველ ტაიმში, როგორი მუხტი იყო, როგორი ზოლის უნარიანობა იყო და ძალიან სამწუხაროა ეს. პირველი ტაიმი აი ესე რომ 2-0 რო წაგვიყვანა, 3-0 არავინ. კი, გახსოვს ბერიძეს ქონდა, პაჩულიას ქონდა მომენტები, შვენიერი მომენტები იყო. აი აქ სარციძია, კარგად გასტა თავის მეტოქეს. ჩაწოდება და აი გადაეღობა მსველი ბურთს და კარგია სარციძე რა. კარგია, ეს უნდა იაქტიურო. ორი იყო სარციძე ნამდვილად ამ ეპიზოდში. ბეგიაშვილი გაემართა კუთხურის მოსაწოდებლად. ნახოთ კлау საგარეშია ჩვენი მოთამაშეები, მხოლოდ ზარია და სიხარულიძე არიან ოთხი ქისტაურის ჩასული არის ცენტრალური მცველი, აბა. კარგი ჩაწოდება. არ მევიდა ბურთი ისე. კოკა სავს ბურთი. აქ უნდა გავაჩეროთ ეს შეტევა. კარგია მათე. ზარია, კი ბატონო. კარგია მათე, კარგია. საბოლოო ჯამში აუტი. ჩვენია ბურთი. ამასობაში იოსებიძე შემოდის, ხო? თუ არ კი, ლაშა იოსებიძე გამოვა მოედაზე კოკას ნაცვლად. იოსებიძე კი ბატონო და კოკა გავიდა. ხო, პაჩული და ლაშა ცენტს გაამაგრებს ასევე. ზარია კარგად დატრიალდა, მაგრამ იგი გიორგი სიხარულიძე შემოვიდა ლევან. აუტი მოაწვდა აწუთას, კი ბატონო. სიხარულიძეც მოედანზია. ვინ გავიდა არ დამინახია სამწუხაროდ. სიხარულიძე, აქეთ სარციძე. სარციძე უნდა გაამწავოს. ჩაწოდება ბოჭი. ხარიხა. ვალე დარტყმა იყო მეგობრებო და კარგად აჭრა. ხარიხას მოხდა, ხო? კი, ხარიხა იყო და რა ძალიან კარგად აჭრა. გარეთ ერთად მარჯვენა დაჭრა ბურთი სარციძემ და არ გაგვიმართლა. კიდე არ გაგვიმართლა. ეს რო გასულიყო ძალიან მაგარი გოლი იქნებოდა აქ. ეს რო გასულიყო 1-2-ად უფრო დაიმუხტებოდა. ხარვა დღეს როგორც ჩანს დღეს ჩვენი დღე არის. ამ მომენტში მართლა იღბალი დაგვაკდა რა. ყველაფერი კარგად გააკეთა. უკვე ბევრჯერ ვისაუბრე. პირველ ტაიმზე ძალიან ბევრი მომენტი ქონდა და კიდე იქნება ლევან, კიდე იქნება მომენტი რა. კიდე იქნება. მედი მაქვს ჯერ არის. ახლობით ალბათ 10-15 წუთი იქნება. კი ბატონო. ისტაური ჩააწოდა აუტი. აბა ბრძოლა საჭირო იქ. აქ ჩვენები არიან გამაგრებულები, მაგრამ უმალვე პრესინგზე ავიდნენ, აი უმალვე. ღვინიაშვილი არაზუსტი პასი გააკეთა. რამალი ავიდნენ პრესინგზე, ღამურას მოთამაშეები თუ დააკვირდა გამოასწორა შეცდომა. დაუფარა იქ დარტყმის კუთხე, თავის მეტოქეს და მეტოქემაც ვეღარ შეძლო ხერიანი დარტყმა. ჯოხიძემ შეიყვანა ბურთი თამაში. ძალიან სწრაფად მოძრაობენ. ისევ დაიკარგა ბურთი სამხაროდ. შეინარჩუნა 40 წინააღმდეგში მესამეში ვეღარ გაძრა. ღვინიაშვილს ესე ადვილად ვერ ვერ გასწრები რა თქმა უნდა. ეგ გამორჩათ მოწინააღმდეგე. სიხარულიძე, კარგი გადატანა მეორე სიხარულიძესთან. გიო მათეს დაუგორა ბურთი. მათე იქ ეხმარება სიხარულიძეს, აუზე გადავარდა ბურთი და გიორგი სიხარულიძე მოაწვის ამეთ. კარგია. მათეს გადააწვდა ბურთი. თავარია ბურთი არ დავკარგოთ. ჩვენი იყოს აუტები, ჯარიმები. ბეგიაშვილია, ხო გასული თუ არ ვთქვი. ხო, ბეგიაშვილი არის. კი, ბეგიაშვილია გასული. ბიჭებო, წისლა. ზარია. სარციძე აქტიური არის სარციძე როგორც ყოველთვის. წოდება საჯარიმოში. აი ბურთი აიჭრასავი. მეკარე დაწვა ყლავ. ძალიან მოიჭრა მეკარესკენ წავიდა ბურთი მარტივად და ოხა კარგი მომენტი ქონდა პრესინგზე ხარ. რა კარგი მომენტი ქონდა. ეხლა ძალიან კარგად თვითონვე შექმნა ეს ყველაფერი და ზარია, წინვალე, ორი შეხებით აქ, მაგრამ აქეთ აღარ იყო. ზუსტი პასი. აპრესინგებს ხა ზარია. იბრძოლო ნაკ, შეცდომა ჩერკეზია დარტყმა. თოჩემო. ისევაც და აქ ბურთი კარეს რა შანსი ქონდა. რა კარგად მიუვიდა. გვაჩუკეს ფაქტიურად. ძალიან კარგად მიუვიდა ჩერკეზიას ცაციაზე და დაატრიალა, მაგრამ მაღალი იყო ოდნავ. ხარვა მართლება, მგონი ჩემი სიტყვები რომ დღეს იღბალი ძალიან არ გვიმართლებს. უბრალოდ აი არარეალურია ესეთ რაღაცა რომ ამდენი გოლი არ გადიოდეს. ძალიან ეს ბოლომდე ლავ ჩერკეზია მარჯვენა ფლანგიდან ცაციაზე განმოაქვს ბურთი
ჩააწოდა საჯარიმოში. პილაძე, არა ვერ მიიღო კარგად პილაძემ. იქ სიხარულიძე უნდა იყოს, კი ბატონო. უნდა წინ გაექცა. შაერი ამას ვერ მიიღო კარგად ბურთი და რა ხდება? ჯარიმა და აუგუსტინო, ჯარიმა და აუგუსტინო. აშამ და მათემში ავიწროვეს ძალიან მოწინააღმდეგე და ჯარიმა იყო ეხლა ეს ფაქტურად ერთ წუთს მოიგებენ ეხლა ამას პროფესიონალები სუმცირე. ორი კაცი იყო ჩვენი მოთამაშე, მაგრამ ჯარიმოთ ვერ გავაჩერეთ. მაღალი გადაცემა. მათე მაუძე გადაადო. რაღაცნაირად ტემპიც დაეცა. გავაუტი. გიორგი სიხარულიძე შეიყვანს აუტიდან ბურთს თამაშში. არა, როგორც ჩანს ღამურაზია ბურთი. აი ახლა ჩვენია უკვე. აბა წავიდა. ჩერქეზიაზე. დარტყმა და მე კარგად თამაშობს ყინვალეთ კიდევ. რა კარგი მომენტი შეიქმნა. არ ვიცი ამაზე რაღა კომენტარი შეიძლება გაკეთდეს. ფატალური უიღბლობაა. აი პირველი ტაიმის უიღბლობები გადმოვიდა, ასე ვთქვათ რა, მეორეშიც, იმიტომ რომ ეს თამაშობდა წამოკაშვილი ბატონო, მეკარე. ესეც კაი მომენტი ქონა. კიდევ იქნება მომენტები. არაფერი გაგზელდეს თამაში ზარია. არა ზუსტი პასი იყო. ეი! აპალი. ოხ რა კარგი შანსი გქონდა წეხანაც. რა კარგი შანსი. ძალიან კარგი შანსი იყო. ორი ვარიანტი. ბოლო მომენტში მეკარეს მოხდა. პირველ მომენტში გადასცა სამწუხაროდ. შეიყვანს აქ თამაში ზამუკაშვილი. ისტაური აქვს, ყინვალი აქვს თავით. სარციძე აწუხებს იქ თავის მეტოქეს. ვერ მოარტყა ბურთს ფეხი. აქ უნდა აიწიონ ახლა და პრესინგს უნდა მიმართონ ჩვენმა ბიჭებმა. სხვანაირად არ გამოვა, ახლა უნდა შეაწუხონ, რომ იქნებ ბურთი მოვიპოვოთ და აქვე უნდა ვაპრესინგოთ, რა თქმა უნდა. აქვე უნდა დავაკარგინოთ ბურთი. კარგად ამოვიდა აქ ხამურა. აქ ჯოხიძე. იყო ჯოხიძე. აგია. იოსებიძე. ნახტეს ლაშა უნდა იბრძოლოს. თამაშა იოსებიძე სამწუხაროდ ბურთზე. ლაუღვინიაშვილი ვარდნაში შესანიშნავია. ცოტა აირია ახლა თამაში, ორხრივი ძოლები წავიდა. ისტაური აქ აეჭრა ბურთი ამურაცველს. ისტაური იყო წინა მომენტში. აქ ხარულიძეს. მათე შარია იყო უკვე. ხო, არეული თამაში წავიდა. როგორ მე ბურთი უნდა მოვიპოვოთ ახლა და გააზრებული შეტევა გვექნა ახლა. ასები დავიდეთ წინ. აი სიხარულიძე კარგი იყო, მაგრამ დაიკარგა ბურთი. აი, ისო დაიკარგა. სენჩი აქ ჯარიმა არ უნდა ავიღოთ. გააგზელებინა. თამაშგარე. ბატონო, წურწუმია უკვე მე რამდენი დაღმოსა თამაშგარე. კი, კარგია რომ დროულად აიწია ალამი. ლაშა იოსებიძე ბურთით. შეცვალა ფლანგი გიორგი სიხარულიძეზე გადავიდა მარჯვენა ფლანგიდან. სიხას დაექცა ბურთი. აქ უნდა იყოს ქისტაური, რა თქმა უნდა და გაატარა ბურთი ჯოხიძესკენ. აქეთ სარციძე ითხოვს ბურთს, მაგრამ აქ ვინიაშვილი აღმოჩნდა. ვინიაშვილი იბრძოლებს ბურთზე. ვინიაშვილმა. იქნებ შეცდომას დავაშვებინოთ. ნახოთ, კარგი აუტი მოვიპოვეთ. ორ კაცი იბრძოლა, აუტი მოვიპოვეთ. ვინიაშვილი როგორც ჩანს ლევან წინ წავიდა ეს ბოლო წუთებში უკვე ანგარიში ისეთია რომ აი არაფერი არ ჩავდება. უკან დახია. თორღვაკის სტაური ბურთი. მაღალი გადაცემა მათესკენ. მარტო უნდა იყოს, უნდა მიიღოს ბურთი. კრილაძე. ვინიაშვილი სარციძე. ესო შეგილი. არა უნდა. სიხარულიძე. როგორ არ გავიდა ეს გოლი, აი როგორ არ გავიდა. გულშემა აი ყველას გოლი ეგონა უკვე. კარგად დატრიალდა ბურთი, ჭკვიანურად გაუშვა კარისკენ, მაგრამ აქაც არ გაგვიმართლა. აქაც არ გაგვიმართლა ლევან. უცნაური ტრაექტორით წავიდა. არა, ხო, რბილი გაუშვა მაღალი და კარისკენ დაეშვა ეს ბურთი და არ გაგვიმართლა. შეიძლება თავისუფლად
გოლი გაეტანა ხა გიო. აქ გოლი აიღო გიო. წოდება სარციზია კარგი კარგად გაითამაშეს აქ ბურთი ღამურას ფეხბურთელებმა არ კარგავენ აქ ბურთს კი ბატონო დაიკარგა ბოლო, მაგრამ ჩვენს დავკარგეთ. მერე ვარდნით ვსადეთ. აი სიხარულიძე აგე კბილაძე არა შეანელა ეხა შეტევა კბილაძე დროული პასი რა, დროული პასია საჭირო. აი კარგა ბურთი სამწუხაროდ так ჭედლიძე მიიწევს წინ სარციძე მოიპოვა ბურთი. ვერ ამოვედით ეხლა აი უნდა ამოვიდეთ დავალაგოთ უნდა ვერ ამოვედით კარგად დროული პასები ჩერქეზიაზე პასი კარგი პასი აქვს მარცხენა ფლანგზე ჩერქეზია აბა სიხარულიძეს დაუტოვა აქვე ზარია აი კარგი პასი ზარიას მხრიდან ჩერქეზიაზე ჩაწოდება არა მეკარია ისევ ადგილზე კი ბატონო მოკლედ ну ალბათ დროც ნენელა უკვე მოიწურება ბატონო ზარია ცენტრში კარგად გასცა მეტოქეს იქ სიხარულიძე გიორგი ჩაწოდება ვინიაშვილი უკვე აქტიურად თავდასხმენის პოზიციაზეა კი ბოლო წუთებია გადავიდა უკვე და იოსებიცი არის მის ადგილზე დაწეული როგორც ჩანს აქ ძალიან სახიფათო შეტევა მოდის ჯოხიძე ჯოხიძე კარგი იყო თორღვა ქისტაური წამოვიდა ბურთით სარციძე მარცხენა ფლანგზე მაღალი გადაცემა კბილაძისკენ მაგრამ კარგად ვერ აწია ბურთი ჩაიჭრა ზარიამ უნდა იბრძოლოს რაღაცა არ გაცნობენ ბურთს ეხა ღამურას მოთამაშეები ფაქტიურად არ კარგავენ ხოლმე ეხაც აუტი ჩვენია მოწოდა უკვე ეს აუტი გიო სიხარულიძის მიმართულებით ჯარიმა ოლეც ისეთი არაფერი გაგრძელდა თამაში სიხარულიძე დევს ცენტრში მოკლედ ჩაწოდებას ვაპირებ საჯარიმოში კი ბატონო ჩვენი ყველა მოთამაშე მიემართება საჯარიმოსკენ მაგრამ აქ რა ხდება აქ რაღაცა პატარა შემოხლა არის დაძაბულობა არის მოწოდა უკვე ბურთი ლაუ მათე აქ არ უნდა დაიკარგოს ბურთი ზარია შეულია აქეთ სარციძე არის აქ გადმოვარდა ბურთი ქისტაური იბრძოლებს ქისტაურს უნდა დარჩეს ბურთი ახლა აბა სარციძე ბესო ამწოვებს დარჩა მაინც არგია ბესო შევიდა საჯარიმოში ჩააწოდა ვინიაშვილი დარტყმა ხელს ითხოვენ აუსტინე რა კუთხურისკენ მიანიშნა ხოჭახ ბესოს კიდევ ერთხელ გაამწოვა ვერო კუთხური მოიპოვეს ჩვენ მოთამაშეებმა კარგად უნდა დავატრიალოთ ეხა ეს კუთხური ჩაწოდება საჯარიმოში გვინიაშვილი ახტა გადა ოდნავ მაღალი იყო ჩერქეზია გაექცა გიოს ბურთი დავკარგეთ სამწუხაროდ
ბატონო დასრულდა მატჩი სამწუხარო დავთმეთ დღევანდელი მატჩი მიუხედავად იმისა რომ პირველ ტაიმში ჰქონდა საგზნობი უპირატესობა შეძლო ღამურა მეორე ტაიმში თავისი თამაშის ჩვენება ასე ვთქვათ მეორე ტაიმში მოიგო ანგარიში 2-0 ასევე აღსანიშნავია ძალიან ჩვენი უიღბლობა მადლობა მოუხადა ღამურას მოთამაშე ხომაგებს რომლებიც ავლაგიდნენ დღეს და ჩვენებიც მომემართებიან რა თქმა უნდა ტრიბუნისკენ მოკლედ 2-0 ანგარიში დაუმარცხეთ. შეგახსენებთ რომ თქვენთან ერთად მუშაობდი მე ლევან ღვინძე და ასევე ჩემი კოლეგა გიორგი ნათენაძე, ხოლო კამერასთან მუშაობდა ირაკლი ინასარიძე. აი მაინც ამხნევებენ ჩვენს ხომაგებს. ჩვენი ბიჭები. ბრავო, ბრავო, სამადლობელი სიტყვები არ დავიშუროთ ნამდვილად. ბოლომდე იბრძოლეს. ბოლომდე იბრძოლეს ჩვენი ბიჭებმა და მოდი ვიტყვი რა, რომ არ იმსახურებდნენ დღევანდელ წაგებას ჩვენი ბიჭები რა. მადლობა გადაუხადოთ ყველას. კარგად ბრძანდებოდეთ.